ქუჩაში ერთი ნაცნობი ხელი ჩვენთვის უბრალოდ მათხოვარია. ბევრჯერ მის გულში დაღვრილი ცრემლი გრძნობის დამცველი სათხოვარია. მის სული სახლის დღეს ვინ ჩაწვდება, ან ვის ადარდებს მისი ფიქრები, ჩვენთვის უბრალოდ მოსაბეზრებლად არც დასახმარებლად არ ვირჯებით. ქუჩაში მდგარი გაშლილი ხელი სინდისის ზაფხებს ეთამაშება, მშიერი ბავშვის დაღვრილი ცრემლი თბილისის ქუჩებს ეთამამება. ჩვენ რა გვადარდებს, რა გვენაღულება კუჭი მაზღარი ერთობი ტივსება, მშიერი კაცის გაწვდილი ხელი დასახმარებლად სულ არ გვინდება. ქუჩაში ისევ ნაცნობი ხელი ხშირად შეხვდება, ხშირად გვეხება, მაგრამ გვახსოვდეს ზოგჯერ უფალი გაწვდილი ხელით მოგვევლინება.